დღეს მინდა კიდევ ერთი ლექცია ჩავიწეროთ, ეს არის უკვე რიგით მე-6 და თემად ამჯერად ამოვირჩიე შირიმნის ბრძოლა, რომელიც არის მე-11 საუკუნის საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ეპიზოდი. პირველ რიგში, სანამ დავიწყებთ კონკრეტულად ბრძოლის შესახებ საუბარს, მინდა რომ ზოგადად პოლიტიკურ ვითარებაზე და წინაპირობებზე ვისაუბროთ. ეს მოვლენა, ამ შემთხვევაში შირიმნის ბრძოლა ასახულია ქართულ, ბიზანტიურ და სომხურ ისტორიულ წყაროებში. ომის დაწყებას ზოგიერთი მკვლევარი გიორგი პირველს მიაწერს საქართველოს მეფეს, რომელსაც სურდა დავით კურაპალატის მემკვიდრეობის სრულად დაბრუნება ბიზანტიისაგან. თუმცა არსებობს განსხვავებული მოსაზრებებიც, რომ ეს ომი ბიზანტიის აღმოსავლური სტრატეგიის შემადგენელი ნაწილი იყო, რაც გულისხმობდა ერთგვარად იურიდიული საფუძვლის მომზადებას გარკვეული ტერიტორიის იმპერიასთან შესაერთებლად. და შემდეგ თითქოს კანონიერად ხდებოდა გაკეთება ამ ტერიტორიის დაპყრობა. ყველაფერი დაიწყო 999 წელს, როდესაც ბასილი მეორემ გამოიყენა დავით მესამე კურაპალატის კავშირი მის წინააღმდეგ აჯანყებულ ბარდა ფოკასთან და როცა დაამარცხა ფოკა, აიძულა დავით მესამე რომ ანდერძით ბიზანტიისთვის გადაეცა თავისი სამფლობელოების დიდი ნაწილი. 1001 წლის შეთანხმებით ბიზანტიას წილად ხვდა იმიერტაო, ბასიანი და ასევე ის მამულები, რომლებიც 979 წელს იმპერატორმა დაუთმო ქართველ მეფეს ბარდას კლიაროსის აჯანყების ჩახშობაში დახმარებისათვის, როცა თორნიკე ერისთავი გაიგზავნა რომ დახმარებოდა ბასილს და ახალგაზრდა ბასილს ბარდას კლიაროსის აჯანყების ჩახშობაში. რაც შეეხება იმიერტაოს ჩრდილოეთით განლაგებულ სამფლობელოებს, ისინი ბასილი მეორემ, როგორც ჩანს, გურგენ მეფესა და ბაგრატ მესამეს დაუთმო სიცოცხლის ბოლომდე ფლობის უფლებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ეს სიცოცხლის ბოლომდე ფლობის უფლება, ანუ ხშირ შემთხვევაში, თუნდაც დავით მესამისთან მიმართებაშიც, ასე უნდა მომხდარიყო იმ ტერიტორიების გადაცემა, სანამ მეფე ცოცხალი იყო ამ შემთხვევაში, ის აკონტროლებდა ამ ტერიტორიებს და მისი კვირის შემდეგ უნდა დაბრუნებოდა ის უკვე კვლავინდებოდა ბიზანტიის იმპერიას. გიორგი პირველის დროს სტაო უკვე ბიზანტიის განუყოფელი ნაწილი იყო და მისი აღმოსავლეთ საზღვრების თავდაცვის სისტემაში საკვანძო მნიშვნელობა გააჩნდა. ჩვეულებრივზე უფრო მეტი, იმიტომ რომ საერთოდ ბიზანტიის იმპერიას ჰქონდა ესეთი პოლიტიკა გვიანდელ პერიოდში, გვიანდელ მე-11 საუკუნეში, რომ მაქსიმალურად დიდ თავდაცვით ზღუდეს ქმნიდა აღმოსავლეთიდან, ისლამური სამყაროს წინააღმდეგ. ეს იყო რაღაც ბუფერული ზონა, რომელიც დროთა განმავლობაში შემდეგ იმპერიაში ინტეგრაცია მოხდა და დაიპყრეს ფაქტობრივად, რაც სხვათა შორის შემდგომში როგორც აღმოჩნდა, არ იყო თლაც სწორი ნაბიჯი. ამიტომაც, როგორც თქვით, ეს ტაო, რომელიც ამ დროს უკვე ბიზანტიის განუყოფელი ნაწილი იყო და ამ აღმოსავლეთ თავდაცვის სისტემაში საკვანძო მნიშვნელობა ჰქონდა, მისი შენარჩუნება და მეზობელი სტრატეგიული მხარეების შემომტკიცება იყო ბიზანტიის იმპერიის მიზანი, ბუნებრივია. გიორგი პირველის გამეფებისას ბიზანტიელებმა ჩათვალეს, რომ დრო იყო ბაგრატ მესამესა და გურგენისათვის გადაცემული ტერიტორიები, რომლებიც მათ სიკვდილამდე ჰქონდათ ფლობელობაში მიცემული, უკან დაებრუნებინათ. ამიტომ იმპერატორმა ჯერ დიპლომატიურად მოითხოვა ეს მიწები, ხოლო როდესაც გიორგიმ უარი განაცხადა ამაზე, ლაშქარიც გაგზავნა, რომელიც ქართველებმა მოიგერიეს სხვათა შორის პირველი შემოტევა და ამის შემდეგ გიორგი პირველი თვითონ ამოქმედდა და საპასუხო დარტყმაზე გადავიდა, კერძოდ კი 1017 წლისთვის იმიერტაო და ბასიანი უკვე დაიპყრო, მის ხელშია მოქცეული. 1018 წლამდე გიორგი პირველმა არა მხოლოდ ტაო, არამედ დავით კურაპალატის ყოფილი სამფლობელოების სხვა ნაწილიც დაიკავა. მათ შორის მანასკერტის, ქალაქი მანასკერტის, რომელიც შემდგომში ცნობილი 1071 წელს ცნობილი ბრძოლის ადგილი გახდა. ბულგარელებთან ომის დასრულებამდე ბასილი მეორემ ვერ მოახერხა, რომ საიმპერატორო ლაშქრით დაძრულიყო აღმოსავლეთისაკენ. გიორგი პირველი კი სათანადოდ მოემზადა მასთან ომისთვის. მან გაითვალისწინა ბიზანტიელთა უთანხმოება ეგვიპტის ფატემიანთა სახალიფოსთან და გიორგი პირველი დაუკავშირდა ეგვიპტის ხალიფას ალ-ჰაკიმს, დაამყარა კავშირი სომხურ სამეფო სამთავროებთანაც და ბასილი მეორემ ბულგარელთა დამარცხების შემდეგ უკვე იძულებული გახდა, რომ თავის საიმპერატორო არმია აღმოსავლეთისკენ დაეძრა, რათა ეს გიორგი პირველის მიერ დაპყრობილი ტერიტორიები კვლავ დაებრუნებინა იმპერიისათვის და აღეკვეთა ეს აღმოსავლური საფრთხე. რაც შეეხება ფატემიან ხალიფას ალ-ჰაკიმს, როცა ის მოულოდნელად გაურჩინარდა, იცით რომ ძალიან მითიურ საბურველში მოქცეული ამბავია, შემდეგ დრუზების რელიგიური
მიმდინარეობაც გაჩნდა ამის შემდეგ, რომლებიც ალ-ჰაკიმს მიიჩნევენ, რომ ამაღლდა ის ზეცად და ასე შემდეგ. მოკლედ ესეთი უცნაური მომენტი იყო, როცა თქოს წავიდა ეს ხალიფა ბიზანტიელთა ლაშქრობის დროს, ღამე ბანაკიდან გავიდა, ჯორზე ამხედრებული და შემდეგ ვეღარავინ ვეღარ იპოვა ის საერთოდ და მთელი რიგი ესეთი კონსპირაციები არსებობს მის გარშემო. თუმცა ფაქტია, რომ ბასილი ბულგართმოსროლის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მოწინააღმდეგე ესე აორთქლდა და პრინციპში ბასილს აღარ ჰქონდა მიზეზი იმისა, რომ გაეგრძელებინა ეს სირიაში ლაშქრობა, ამიტომ გადაწყვიტა, რომ სტრატეგიულად ესეთი მოულოდნელობის ფაქტორი გამოეყენებინა, არმიის აღალი გაგზავნა სირიაში, თვითონ ანტიოქიაში ჩავიდა თითქოს ფატიმიანებთან უნაეობმა, მაგრამ მოულოდნელად შემოტრიალდა საქართველოსკენ და სამხრეთიდან პირდაპირ დაძრა თავისი არმია ტაოს მიმართულებით, რათა ეს მოულოდნელად დასხმოდა თავს მომზადებელ მტერს. ბიზანტიელებს ეს გეგმა სხვადასხვის ჩაეშალათ. გიორგი პირველი მათ შემოტევას მზად დაუხდა თავისი ჯარით. აღსანიშნავია არისტაკეს ლასტივერტესის ერთი ცნობა, რომ მალაშკერტის ეპისკოპოსი, რომელიც ამ ომის დასაწყისში ჩავიდა ბასილი მეორესთან, იმპერატორმა გამოკითხა მას გიორგი პირველის ლაშქრის შესახებ. ეპისკოპოსმა კი უთხრა, რომ ქართველებს ყავდათ დიდი და ძლიერი ჯარი, მაგრამ ბასილი მეორემ ამ ცნობას არ დაუჯერა, არარეალურად მიიჩნია და თამამად დაძრა ეს თავის საიმპერატორო არმია. ეს სისხლისღვრელი ბრძოლა, რომელიც განსაზღვრავდა იმიერტაოს ბიზანტიის შემადგენლობაში დარჩენას ან საქართველოს საზღვრებში მოქცევას, გახდა უკვე გარდაუვალი. ეხლა რაც შეეხება არმიის მეთაურებს. პირველ რიგში შევეხოთ გიორგი პირველს. ბაგრატ მესამის ძე გიორგი პირველი ქვეყანას მართავდა 1014-1027 წლებში. მისი გამეფებიდან მოკლე დროში საქართველოს გამოეყო კახეთი, სადაც ადგილობრივი მმართველობა აღდგა, თუმცა კახეთი რიგ შემთხვევებში, მათ შორის ბიზანტიასთან ომში, საქართველოს სამეფოს მოკავშირედ გამოდიოდა. გიორგი პირველის მოღვაწეობის უმთავრესი მოვლენა სწორედ ეს ბიზანტიასთან მისი დაპირისპირება, როგორც აღნიშნეთ, ქართველთა მეფემ ბიზანტიელთაგან დავით კურაპალატის მემკვიდრეობის სრულად მიღების მოთხოვნის შემდეგ გადაწყვიტა არ დაეთმო ეს მიწები, ომში ჩაერთო და სცადა სამხედრო პოლიტიკური კავშირების მეშვეობით მოეხერხებინა მათ წინააღმდეგ ეს კონჩეტების დაწყება და დაებრუნებინა ეს ტერიტორიები. საბოლოოდ მარცხის შემდეგ მერე გიორგი პირველმა რამდენიმე წელიწადი იცოცხლა, ძირითადად ქვეყნის საშინაო საქმეებს განაგებდა და საგარეო ასპარეზზე ისეთი აქტიური ბუნებრივია ვეღარ იყო. ის გარდაიცვალა 1027 წელს და ის მაგალითად უკვე მისი ძე ბაგრატ მეოთხე გამეფდა. ხარა შეეხება ბასილი მეორეს. აი ბასილი მეორე არის ბიზანტიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმპერატორი, ასე ითვლება. და მაკედონელთა დინასტიის, რომელიც წარმომადგენელი თვითონ იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მმართველი. ის გახდა იმპერატორი ჯერ კიდე 976 წელს, თუმცა პრინციპში 960 წლიდან ეკუთვნოდა ტახტი და მისი მცირეწლოვანობის დროს ძალაუფლება ჯერ ნიკიფორე მეორე ფოკამ ჩაიგდო ხელში, შემდეგ იოანე ციმიკესმა. სხვა შორის ძალიან წარმატებულმა იმპერატორებმა, რომელთაც ეს მეომარი იმპერატორებს უწოდებენ. იოანეს სიკვდილის შემდეგ ბასილი გახდა იმპერატორი თავის ძმასთან კონსტანტინესთან ერთად. მას მოუხდა ბრძოლა ანატოლიაში აჯანყებული ბარდასკლიაროსის წინააღმდეგ, რომლის დამარცხებაშიც, როგორც აღნიშნეთ, ტაოს მეფე დავით მესამე კურაპალატი დაეხმარა, მალევე აჯანყდა მეორე გავლენიანი მხედართმთავარი, თვითონ ბარდასკლიაროსის დამარცხებელი ბარდაფოკა, რომელსაც დავით კურაპალატი მიემხრო, ბასილი ჩაახშო აჯანყება, დავით კურაპალატი კი დასაჯა და აიძულა ის ანდერძით კვლავ დაეთმო ბიზანტიისთვის ის მიწები, რომელიც მან თავის დროზე სკლიაროსის დამარცხებაში მონაწილეობისთვის მიიღო. ამ მძიმე ვითარებაში ბასილიმ კავშირი დაამყარა კიევის მთავარ ვლადიმირთან, რომელიც მოინათლა, ცოლად ბასილის და შეირთო და სამაგიეროდ 6000 მეომარი დაახმარა სიმავრს. ამ მეომრებისაგან ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული ვარანგთა გვარდია, ბიზანტიის ჯარის ყველაზე ბრძოლისუნარიანი ნაწილი, რომელიც დიდი დახმარება გაუწია ბასილი მეორეს შემდგომ ომებში. ბასილი იყო ნიჭიერი მხედართმთავარი, მან ჩაატარა რამდენიმე სამხედრო კამპანია, ცვალებადი წარმატებით ებრძოდა ეგვიპტის ფატიმიანთა სახალიფოს, სტისლავ ჩერნიგოველის ჯართან გაერთიანებულმა მისმა ჯარმა დაამარცხა ხაზარები ყირიმში, ბიზანტიას ჰქონდა მცირე ომები იტალიაშიც, მაგრამ ყველაზე მასშტაბური ამ შემთხვევაში მაინც იყო ბულგარელებთან ომი, რომელშიც ბასილმა გადამწყვეტ გამარჯვებას მიაღწია და გამოჩენილი დაუნდობლობისთვის სახელი ბულგართმუსურელიც მიიღო. ამავე პერიოდში გიორგი პირველმა ბიზანტიას წაართვა ტაო, ისარგებლა სწორედ მოვლენებით ბასილი როცა ბულგარეთში იბრძოდა
და თავდაპირველად ამიტომ სანადგან არ ეცალა ამისთვის ბასილის გადაწყვიტა დიპლომატიურად მოეგვარებინა ეს პრობლემა, მაგრამ როცა ეს არ გამოვიდა, დაამთავრა თუ არა ბულგარეთში ომი, მალევე დაძრა ეს აღმოსავლეთის თავისი ჯარი და 1021 წლის დასაწყისში უკვე ბასიანსა და ტაოს მიადგა. და ამ 1021-22 წლებში მიმდინარე ომში დაამარცხა გიორგი პირველი და აიძულა მისი პირობები მიეღო. ბასილი 1025 წელს გარდაიცვალა და მისი ტახტი მისმა ძმამ კონსტანტინე მერვემ დაიკავა. ბრძოლის ველი, სად მოხდა ეს დაპირისპირება ბასილსა და გიორგი პირველს შორის ეს შირიმნის ბრძოლა. ბასიანის მხარეში შეჭრილი ბასილი მეორეს გიორგი მზად დაუხდა და თავისი ჯარით მის მახლობლად დაბანაკდა. არც ერთი მხარე არ ჩქარობდა პირველი ნაბიჯის გადადგმას, ჩანდა რომ არც ბასილის და არც გიორგის არ ჰქონდათ მოწინააღმდეგეზე სრული გამარჯვების იმედი ამ მომენტში და თავიანთ ძალებს ამისთვის საკმარისად არ მიიჩნევდნენ. თუმცა მალე გიორგი პირველმა გადაწყვიტა რომ უკან დაეხია თავისი არმიით კოლასკენ, შესაძლოა მას დამატებითი სამხედრო ძალებთან სურდა შეერთება და ბრძოლის გამართვა, მისთვის უფრო მისაღებ პოზიციებზე უკვე შემდგომში. ეს შემდგომში გამოჩნდა, როდესაც შირიმნის ბრძოლის შემდეგ ბიზანტიელებთან საომრად ხელახლა შეკრებილ ქართულ ჯარს მოკავშირე კახეთის ლაშქარიც შეუერთდა. ბასილი მეორე გიორგის ლაშქარს დაედევნა, მათთვის ხელში შესასვლელად კი გიორგი გზად გადაწვა ქალაქი ოლთისი. სავარაუდოდ მან ასევე გაანადგურა სხვა დასახლებები, მინდვრები, ყანები ამ მხარეში, ამ ხერხს ხშირად მიმართავდნენ ხოლმე შუა საუკუნეებში. მტრის ლაშქრის მსვლელობის შესაფერხებლად ძალიან ცნობილი ხერხია, იგივე თურქ-სელჩუკები ძალიან ხშირად იყენებდნენ, მონღოლები, მომთაბარეების ტაქტიკაც იყო, არა მხოლოდ თქვათ ფეოდალური სახელმწიფოების და არ არის გასაკვირი ამ შემთხვევაშიც, უკან დახევის დასაფარავად ასეთი ტაქტიკა გამოიყენებოდა. ქართველები უკან დახევას განაგრძობდნენ, მაგრამ კოლაში ალაკაციოს, ანუ იგივე ჩილდირის ტბის მახლობლად, თუმცა დაუზუსტებელია ზუსტად რა ადგილი იგულისხმება, ეს ბიზანტიელთა წინ მიმავალმა ნაწილებმა, ანუ ავანგარდმა მოახერხა ქართველთა არეიგარდის წამოწევა და ჩართო მასთან დაიწყო მასთან ბრძოლა. ქართველებს შემოbrunება მოუხდათ, რათა მტერს გამკლავებოდნენ. ასე დაიწყო ეს ბრძოლა შირიმთან ქართველებსა და ბიზანტიელებს შორის. ხარად შეეხება ჯარებს, როგორი ჯარები ყავდა ერთსა და მეორე მხარეს. პირველ რიგში საქართველოსი დავიწყოთ, ქართულ სამეფოებში და შემდგომში გაერთიანებულ ქვეყანაში არმიის ეს კომპლექტაცია ორ ძირითად კომპონენტს მოიცავდა. შედარებით მცირერიცხოვანი, მაგრამ განსაკუთრებით ბრძოლისუნარიანი იყო მეფისა და ფეოდალების მუდმივი რაზმები, ტაძრეულები, ძირითად მასას კი ქმნიდა დანარჩენი, ანუ ფეოდალური ლაშქარი, რომელიც ეს მიწისმფლობელების ფენიდან გროვდებოდა. მეომართა მობილიზების სისტემა იყო სენიორალურ ვასალურ პრინციპებზე და მისი ფუნქციონირება დამოკიდებული იყო მეფის და ფეოდალების ხელისუფლებებს შორის ეს მოწესრიგებულ ურთიერთობებზე. ლაშქრის მთავარ ძალას წარმოადგენდა მძიმე დახჭურვილი ფეოდალური მხედრობა, რომელიც მაღალი ფენის წარმომადგენლებისაგან შედგებოდა. ქართველი მძიმე ცხენოსნის დამცავ აღჭურვილობაში შედიოდა კონუსისებური მუზარადი, ლამელარული ფირფიტოვანი ჯავშანი, იგივე თორი, ან ჯაჭვის პერანგი და ასევე რა თქმა უნდა ფარი. მხედარი მტერს შუბით, ლახტითა და מחვილით ებრძოდა, იგივე შეიძლება ცულით ჰქონოდა საბრძოლო ცული. შუბი იყო ძირითადი იარაღი მხედრის და შესაძლოა ქართველები უკვე ამ დროისათვის კარგად იცნობდნენ ეგრეთ წოდებულ წაგრძელებული შუბით ბრძოლის წესს, რომელიც მე-10-11 საუკუნეებში ჩამოყალიბდა დასავლეთ ევროპასა და ბიზანტიაში და მისი არსებობის დამადასტურებელი ნიშნები გვაქვს უკვე ამ პერიოდის საქართველოშიც. რაც შეეხება ბიზანტიელ ავტორს მიხეილ ატალიადეს, რომელიც ძალიან საინტერესო ცნობას გვაძლევს ქართული არმიის შესახებ შირიმნის ბრძოლაში. ის წერს, რომ ქართველთა სიმამაცეს არა მხოლოდ სიმრავლე განაპირობებდა, არამედ ისიც, რომ უძლიერესი აბჯრით იყვნენ დაცულები და არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ შეჯავშნულ და მოუწყლად ცხენებსაც ყველა მხრიდან აბჯრით ფარავდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი ცნობა, იმიტომ რომ კარგად არის ნაჩვენები ქართული მძიმე კავალერიის აღჭურვილობა და თუ რამდენად აფასებენ მას ბიზანტიელები და როგორ აღიქვამენ. დანარჩენი ჯარი ასაკურელი იყო ქვეითი ნაწილებიც იყვნენ, ისინი შედგებოდნენ უმეტესად ფეოდალის მსახურთაგან და ზოგჯერ გლეხებისგანაც. თუმცა ისინი ძირითადად არა საველე, არამედ საალყო მოქმედებებისას გამოიყენებოდნენ ხოლმე შავის სამუშაოს შესასრულებლად. ასაკურელია ბრძოლის ველზეც იყვნენ, მაგრამ მაინც ძირითადად დატვირთვა მათი იყო ეს დიდი სამხედრო კამპანიები, სადაც მასშტაბური არმიების შერკინება ხდებოდა, ამ შემთხვევაში სწორედ შირიმნის ბრძოლის მსგავსი და ასევე საალყო მოქმედებები, რომელშიც ქვეითი ჯარის გარეშე ბუნებრივია ვერ მოხდება ციხის აღება.
ჯარის რიცხოვნობის ზუსტად დადგენა მეტად რთულია, თუმცა წინა და შემდგომ წლებში არსებული ცნობების, ასევე კონკრეტულ პერიოდში მეფისა და ვასალების ურთიერთობებისა და ქვეყნის შინაგანი მდგომარეობის მიხედვით შეგვიძლია დაახლოებით განსაზღვროთ, რომ საქართველოს, რომელიც მოიცავდა ამ დროს აფხაზეთის სამეფოს, სამხრეთ-დასავლეთ კავკასიასა და ქართლის ნაწილს, თბილისის საამირო დამოუკიდებელი იყო, კახეთ-ჰერეთის ჯარი კი შემდგომ შეუერთდა გიორგი პირველს, ამიტომ უნდა გამოვირიცხოთ მათი მონაწილეობა. ანუ ვფიქრობ, რომ ბრძოლის ველზე სადღაც 15,000-მდე მეომრის გამოყვანა მაინც შეეძლოთ გიორგი პირველს და მის მხედართმთავრებს. რაც იმ დროისათვის საკმაოდ დიდი რიცხვი იყო და მეფეს საფუძველს აძლევდა, რომ ებრძოლა სამხრეთ-დასავლეთ კავკასიაში გაბატონებისათვის. ხა ბიზანტიის არმიას რაც შეეხება. ბიზანტიის არმია შედგებოდა როგორც იმპერიაში მცხოვრები სამხედრო ვალდებული მიწათმფლობელებისაგან, რომლებიც უერთდებოდნენ იმ პროვინციის, ანუ თემის რაზმს, რომელსაც წარმოადგენდნენ, ასევე იყვნენ მუდმივი გვარდიული ნაწილები და მოქირავნეები. მე-11 საუკუნის დასაწყისში ბიზანტია უდავოდ ევროპისა და ახლო აღმოსავლეთის უძლიერესი სახელმწიფო იყო, რომელსაც ჰქონდა დიდი სამხედრო პოტენციალი მთელ იმპერიაში. საშუალოდ პოტენციალი განისაზღვრებოდა 100,000-მდე მეომრით, საიდანაც სამხედრო კამპანიებისთვის იმპერატორს შეეძლო ყველაზე დიდი 20-25,000-იანი არმია შეიკრიბა. საერთოდ ცნობილია ამ პერიოდში, რომ საიმპერატორო არმია ბასილი მეორის პერიოდისა, რომელიც როგორც განსაზღვრულია ეს ბიზანტიურ სამხედრო ტრაქტატებით და ტაქტიკონებით, არის 24,000 მეომარი. დაახლოებით ასეთი რიცხვია განსაზღვრული. ამიტომაც ეს საინტერესო ცნობაა, იმიტომ რომ შევხედოთ ასეთი ძლიერი იმპერიასაც კი დაახლოებით 20-დან 30,000-მდე კაცი დაყენება შეეძლო ფეხზე, როცა კონკრეტული სამხედრო კამპანიაზე იყო ლაპარაკი. ხოლო მთელი იმპერიაში ბუნებრივია ამ ხელა პოტენციალი 120,000 კაცამდე ბუნებრივია იარსებებდა. აქედან ბასილი მეორე რო გავითვალისწინოთ შირიმნის ბრძოლაში სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით, ანუ ის რომ თქვა მანამდე სირიაში ჩავიდა, იქ რაღაც ნაწილი ჯარებისა გაამაგრა ციხეები, შემდეგ ბრუნდება უკან და ახლა ტაოსკენ მოემართება მთელი ამ სისტემას ლოჯისტიკას, ჯარის გადაადგილება, ციხეების დაცვა და ყველაფერი რაღაც გაკვირველი რაღაც რაოდენობის ჯარი ჭირდებოდა და ბრძოლის ველზე ბუნებრივია უფრო ნაკლები, ან სადაც ჩემი გამოთვლებით 18-დან 20,000 კაცამდე მაინც უნდა ყოლოდა. ბიზანტიური მძიმე კატაფრაქტული კავალერია ფაქტობრივად ანალოგიურად იყო აღჭურვილი, როგორც ეს მიხეილ ატალიატე ქართველ მხედრებს აღწერს. ისინი ატარებდნენ ლამელარულ ჯავშანს, ჯაჭვს, ფარს, შუბს, მახვილსა და ლახტს. ბიზანტიური სამხედრო ტრაქტატებიდან ჩანს, რომ ბრძოლაში ისინი დიდ ყურადღებას აქცევდნენ ქვეითი შუბოსანი ჯარის მომზადებას, რომელიც ეფექტიანი იყო ძალიან მტრის ცხენოსნების წინააღმდეგ. განსაკუთრებით იმპერატორ ნიკიფორე მეორე ფოკას ტაქტიკაში ჩანს ყველაზე კარგად, აი ქვეითი შუბოსნების და მშვილდოსნების რაღაც კოორდინირებული მოქმედება. ბიზანტიელთა რიგებში უნდა ყოფილიყვნენ ვარანგი მეომრებიც, რომლებიც კიევის მთავარმა ვლადიმირმა გამოუგზავნა იმპერატორს. ვარანგები გამორჩეულად მამაცები, სასტიკები და სამხედრო საქმეში დახელოვნებულები იყვნენ და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს კიდევაც ბასილის მიღწეულ წარმატებებში. მათგან ჩამოყალიბებული გვარდია, ეს ვარანგთა გვარდია უკვე დიდი ხანი იცავდა იმპერატორს და მონაწილეობდა ბიზანტიის სხვადასხვა ომებში. ბიზანტიელები ხშირად იყენებდნენ ასევე მომთაბარე ხალხებსაც, როგორც დაქირავებულ მეომრებს. ხარა შეეხება ბრძოლას. შირიმნის ბრძოლა არ არის რაღაც სტანდარტული საველე საბრძოლო მოქმედება, როდესაც ორი არმია ერთმანეთის წინააღმდეგ პირისპირ არის გამწკრივებული და მოქმედებს ან მანევრირებს ან ფრონტალურ იერიშზე გადადის. სამხედრო მოქმედებები ქართველებისათვის დაიწყო მოულოდნელ და საკმაოდ რთულ სიტუაციაში, როგორც აღნიშნე, ბიზანტიელების მოწინავე ძალებმა მოახერხეს, რომ ბრძოლაში ჩაეთრიათ ქართული ლაშქრის არიეგარდი, ეს საკმაოდ მოუხერხებელი სიტუაცია ამ შემთხვევაში ქართული ჯარისათვის, იმიტომ რომ ეს სალაშქრო კოლონად იყო დაალაგებული ჯარი, მიიწევდა უკან იხევდა ამ შემთხვევაში და ამ დროს რომ ტერი წამოეწია, ბუნებრივად რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა გიორგი პირველი. ანუ ფაქტობრივად მისი ჯარი მიემართება ჩრდილოეთისაკენ და მისთვის ეს კოლონის სათავეში მიმავლისთვის ძალიან რთული იქნებოდა დიდ მანძილზე გადაჭიმული ლაშქრის შემოbrunება და ბრძოლაში ჩართვა. თუმცა არც ბიზანტიელთა ძალები იქნებოდნენ სრულად მისულები ჯერ კიდევ შირიმთან, მათი მხოლოდ მოწინავეები შეხვდნენ ქართველთა არიეგარდს და ბრძოლის თავდაპირველად ეს ბრძოლის სასწორის ეს ცვალებადობაც ამაზე მიუთითებს, ანუ არ არის გარკვეული თავიდანვე გამარჯვებული ამ ბრძოლაში.
ამ შეტაკებაში მონაწილეობდნენ ერისთავები, დეკარელი, რატი, ლიპარიტის ძე და ხურსი, მათი ცხენოსნებისთვის შემოტევის მოგერიება ბიზანტიელებს თავიდან ძალიან გაუჭირდათ. ძიმე კავალერიის მეთაურები იყვნენ ისინი. ქართველებმა მოიპოვეს უპირატესობა და როდესაც ეს მთავარი სადროშოები ბრძოლის ველზე მიუახლოვდნენ, შეტაკება უკვე სისხლისღვრელი გახდა. სავარაუდოდ ქართველთა ეს მთავარი ძალების ბრძოლაში ჩართვამდე დაიღუპნენ ეს არიეგარდის მეთაურები, რატი და ხურსი და ბუნებრივია ეს მეთაურთა დაღუპვა მნიშვნელოვანი დანაკლისი იყო და ფსიქოლოგიური დარტყმაც მათ მხედრობაზე. ინიციატივას უკვე ბიზანტიელები დაეუფლნენ ახლა და სანამ ეს ქართველთა მთელი მწკრივი, რომელიც უკან იხევდა შემთხვევაში მოტრიალდებოდა და ბრძოლაში სრულფასოვნად ჩაებმეოდა, ამან დიდი გავლენა იქონია იმაზე, რომ ამ ბრძოლაში რაღაცა სრულფასოვნად ვერ გაიშალა ის სამხედრო პოტენციალი, რაც ჰქონდა ქართულ ჯარს ამ პერიოდში. ბუნებრივია გიორგი პირველის ლაშქარი შევიწროვდა ბიზანტიელთაგან და უკან დაიწყო დახევა. საბოლოოდ დათმო კიდევაც ეს ბრძოლა. შედეგებს რაც შეეხება ბრძოლისა, უკან დახეულ გიორგი პირველს ბასილი მეორის ლაშქარი გაყვა ფეხ-დაფეხ მისდევდა. გაიარა ყოლა არტაანი და საქართველოს სამეფო ტერიტორიაზე შემოიჭრნენ შემდეგ. ის აუხრებდა ტერიტორიებს, ძარცვავდა, გზადაგზა წვავდა, ანადგურებდა. ეს ერთგვარად მტრის ფსიქოლოგიური დემორალიზებისთვისაც იყო საჭირო. თუმცა გიორგი პირველმა ომის გაგრძელება გადაწყვიტა. არ შეუწყვეტია მას სამხედრო მოქმედებები. მან როგორც ჩანს მოახერხა შეენარჩუნებინა ლაშქრის გარკვეული ნაწილები შირიმნის ბრძოლის შემდეგ დაიმატა შემოიკრება დამატებითი ძალები და ამას გარდა მოკავშირეებით შეიერთა კახეთ-ჰერეთიდან. ზამთრის დადგომამ ომი დროებით შეაჩერა, იმიტომ ზამთარში იშვიათად მიმდინარეობდა ხოლმე სამხედრო მოქმედებები, ეს ადრეც ამიხსნია სხვადასხვა თემაზე საუბრისას. და ბასილი მეორე გამოსაზამთრებლად წავიდა ტრაპიზონის მხარეში გადავიდა, საკმაოდ ახლოს ტერიტორიაზე, რადგან აპირებდა, რომ კვლავ განეახლებინა ეს სამხედრო კამპანია. ქართველების შირიმთან მარცხის შემდეგ ომი მაინც ბიზანტიის უპირატესობით მიმდინარეობდა, მიუხედავად იმისა, რომ გიორგი პირველმა გააგრძელა ეს უკვე სამხედრო მოქმედებები, თუმცა ინიციატივა უკვე მას აღარ ეკუთვნოდა ამ შემთხვევაში, მან დაკარგა ის რაღაცა უპირატესობა, რომელიც თავიდან გააჩნდა თითქოს ბასილისთან ომში. ამიტომაც ბასილი მეორემ თავის მიზანი ეს დავით კურაპალატის მემკვიდრეობის სრულად ბიზანტიისათვის შეერთება მიაღწია ამ დროისათვის უკვე, საქართველოს დამყრობა და თქვა გიორგი პირველის მაინც თავიდან მოშორება მის სტრატეგიულ ინტერესებში ამოცანებში არ შედიოდა და ამიტომაც არც უცდია ამ რთული სამხედრო ოპერაციის ჩატარება, საკმაოდ ესეთი რთული და გაწელილი პროცესი იქნებოდა ბუნებრივია და თან ბიზანტიის იმპერიის ინტერესებში ბუნებრივია იმ დროისთვის არ შედიოდა. რაც შეეხება 1522 წლების მოვლენებს, რაც გიორგი პირველის ცდილობა რომ დაეკავებინა ეს რიგი ტერიტორიები სამხრეთ საქართველოში, თქვა დაებრუნებინა დავით კურაპალატის მემკვიდრეობა, უდაოდ იყო ერთიანი საქართველოს პირველი მასშტაბური შეტევითი ომი ტერიტორიების დაპყრობის მიზნით და დაპირისპირება ისეთ მძლავრ სახელმწიფოსთან, როგორც ამ შემთხვევაში იყო ბიზანტიის იმპერია. ამას გარდა შირიმნის ბრძოლამ და მის გარშემო მიმდინარე მოვლენებმა აჩვენა საქართველოს ადგილი ახლო აღმოსავლურ სივრცეში. და ისიც რომ ქვეყანა უკვე გამოსული იყო გარკვეულწილად ბიზანტიელებთან ეს ნახევრად ვასალურ დამოკიდებულებისაგან და ყალიბდებოდა ერთიან მძლავრ ფეოდალურ სახელმწიფოდ, რომელიც შემდგომში რომ გამختارიყო კავკასიის დომინანტი ძალა. ვფიქრობ, რომ საინტერესო ისტორიულ თემას შევეხეთ და მომდევნო ლექციებზე უკვლავინდებურად და ალბათ შუა საუკუნეების საკითხებს შევეხები. მომავალ ლექციამდე კარგად ბრძანდებოდეთ.